Viktor droga da Jendersen. Unicelus. Kuşmaç. Sadats ეუფლებოდნენ და ყველა ერთად იქარია. წერლის პროფესიას ჩააბარეს მე მგონი და უკვე აი ადგილზე არიან. დილამშვიდობისა. დილამშვიდობის. დილამშვიდობისა საქართველო, დილამშვიდობისა წამყვანებო კიდევ ერთხელ ვიმყოფებით ულამაზეს ადგილას. მეტყვი ჩვენს ტელემაყურებელს კიდევ ერთხელ რომ ვართ ქვიშხეთში, ქვემო ქართლში და ესე იგი ამ შემთხვევაში წერლებში რა თქმა უნდა და უკვე კულინარიული ექსკურსი უნდა შემოგთავაზოთ. აი ეს არაჩვეულებრივი პროდუქტებია წარმოდგენილი და ასევე წარმოდგენილია ჩვენი ჩვენთან ერთად არის რესტორან გრაცის შეფზარეული გიორგი კანდელაკი, რომელიც განსაკუთრებულ კერძს მოგვიმზადებს დღეს, რომელიც არის მხოლოდ თქვენთან და თქვენი შედგენილ მოგონილია, ხო? გიორგი, დილამშვიდობისა, მოკლედ დილამშვიდობისა, მოგესალმებით. გვითხარით ამ კერძის შესახებ, მოგვიყევით უფრო მეტი და გვითხარით ამ რით გამოირჩევა და რა ხდის უნიკალურად აი ამ კერძს. კი ბატონო, მეტყვით გავეცნობთ ორ კერძს. Ну, реально это дрейцება ესეთი საინტერესო გემოები დღეს უფრება არ აქვს საინტერესოდ გაგძელდეს, არ გაგძელდეს პირიქით. დღე მიდის საინტერესოდ როცა ვიწყებთ ისეთი გემოებით, რა გემოებიც ახლა აი აქ ხდება. რა გემოებია? ორი კერძი, არის ლუფუნელე აქვს, სვანური კერძი არის ეს, რომელიც არის დაღარგებული ხორცი და უბიანი ყველით. უფ, როგორ მეტყვი. ამასთან არის ქვიშხური ღვინის, აი ეგეთ ბატონებო. მოგეთ მოყოფებით. სოფელ ქვიშხეთში. მოგეხსენებათ რომ სასტუმრო წერილები მიყოფება სოფელ არის სოფელ ქვიშხეთში და ისევე როგორც გვინო სხვა პროდუქტი რომელიც ჩვენ ახლა წარმოდგენილი გვაქვს ჩვენ საინტერესო კუთხე ის არის რომ რეალურად სასტუმრო მუშაობს ეკომიმართულებით ასე რომ ყველა პროდუქტი არის ეკოლოგიურად ამ მომენტში სიტუაციაზე გვინო და სხვა დანარჩენი პროდუქტი რომელიც რეალურად აკაცყვია ეს არის შემადგენელი ნაწილი ყოველივე ამ კერძის რეალურად გვაქვს ორი კერძი ლუფუნელა და ქათმის ხვეულა მოკლედ სვანური კერძს გვთავაზობს ერთ-ერთი მე და ანი გიუნტერი ვიმყოფებოდი სულ ცოტა ხნის სვანეთში უამრავი კერძს დავაგემოვნეთ ქონდა მათ შორის კულინარიული ექსკურსიც მაგრამ ეს კერძი კონკრეტულად არ ქონია და ეს ასუნდა და არ შემიძლია ქვია ზურა არ აღნიშნო გრილის სიდიადე რა სიდიადე საოცარი ალბათ თავისებურ სპეციფიკურ ძალიან კარგ გემოს და ამ ეტაპზე თქვენ თქვის გადაწყვეტეთ რომ რეალურად მოგემზადებინ ადგილზე, ვინაიდან ის არომატები და ბოლის ის ეფექტი აიღოს კერძმა, როდ უფრო საინტერესო გახდეს, უფრო დაიხვეწოს. კარგი, ნახავთ. შეგვიძლია ნელ-ნელა უკვე. ძალიან შეგვიძლია ნელ-ნელა. მაშინ მოდი ჩვენს ტელემაყურებელს ვაჩვენოთ, თუ უთხრათ, როგორ შეიძლება სახლის პირობებში აი ეს კერძი დაუშვათ მომზადდეს, რომ მივცეთ რჩევა. კი ბატონო, სახლის პირობებში აი აგერ გვაქვს ხორცის მასა, ხუშული ხორცის მასა. ამით ვიწყებ კერძის მომზადებას. იახ. ეს მზადდება კარაქში. იმდებ რა ინგრედიენტი. ნუ რა თქმა უნდა, ხა ყველა შევსავს თავის საიდუმლოს, არ გაგვიხელავთ, მაგრამ აი ვიტოვებთ, მაგრამ გაგინდოთ ნამდვილად, იმიტომ რომ ესეთი კერძია, რომელი კერძი თავისუფლად შეიძლება სახლის პირობებში მომზადდეს. ნუ გარკვეული შეიძლება ის გემონურთვისებები არ ქონდეს, რაც რეალურად ხდება. შევეცადოთ მე. მაგრამ კი ბატონო, აი აგერ ობიანი ყოლი გვაქვს, რომელსაც ვიყენებთ, ტარხუნას ვიყენებთ. იახ. ოჰო. ჩარტის მარინადს ვიყენებთ კერძში. და საინტერესო გემოების ნაზავია ნამდვილად. კი ბატონო. კი ბატონო. ეს არის ბოლოკი ხო? და ბოლოკი. ძალიან კარგი. რა ხდება იქ, ნახოთ? ავხადო ჩვენს კოსმოსურ ხომალდს. ხდება ეს გემოები. ნახოთ. აი ესეთი კოსმოსური კერძი მზადდება თან. იქით გვაქვს ჭარხალი, აქეთ ხორცი, ხო? კი ბატონო. ოჰო, რა საინტერესოა და ისეთი არომატი მოდის, აი მენდეთ. საოცარი არომატი მოდის. და სხვათა შორის მინდა უთხრა ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ნუ ის ჰავა, რაც გვხვდება ჩვენ ქვიშხეთში, რაც განპირობებულია იმით, რომ ნოტიო ზღვიდან მონაბერი ნოტიო ჰავებისა და მთის კლიმატის აი ერთობლივი ნაზავი ქმნის განსაკუთრებულ ჰაერს, ეს ყველაფერი ბუნებრივი და ბუნებრივია ყველა ის პროდუქტი აბსოლუტურად, რასაც გვთავაზობს ახლა ჩვენი შეფი და რა კონდიციაზე ხდება ახალობას. შეგვიძლია უკვე სერვირება დაუწყო, აბა გავასერვიროთ. ვაჩვენოთ მაყურებელს, როგორ გამოიყურება საბოლოო სახე, როგორი აქვს ამ კერძს. აბა. მე მიყვარს ეს. აბა, კი, კი, მე ძალიან. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ როგორ არის გაფორმებული. რა თქმა უნდა, რომ განსაკუთრებულ მადას აღზრავს ხოლმე აუცილებლად. კი, და ჭარხალი ძალიან მიხდება. და ესეთ ისტორიულ ადგილას. ვიცი რომ ამ სუნს ვერ გრძნობთ, რაც მოდის გრილიდან. კი.
მოკლედ, ეხა ვაკეთებთ სერვირებას. როგორც გიორგი მაგნიშნა, ხორცი არის მოთუშული, ნუ შეზავებული აქვს ტარხუმი, კიდევ მობრაწული. კი ბატონო, მობრაწული და შემდეგ არის ღვინოში დამუშავებული, როგორც აღნიშნა ქვიშხური. კი ბატონო, ცოტა დაუჩქარო. არ ვაცდით. ჩვენი რეჟისორი გვაჩქარებს და ჩვენ გვინდა რომ აყურებელს ვაჩვენოთ სრული ვერსია კერძის, ამიტომ დავაჩქარეთ ჩვენი შეფი. გიორგი, ამის გარდა თქვენი შემუშავებულია მენიუც და როგორც ვთქვი, ბევრი საინტერესო კერძია რეალურად არის, კერძების საკმაოდ დიდი რაოდენობა არის, რომლებიც შეგიძლიათ ხოლმე მიირთვათ. საუზმეში დააგემოვნოთ. ხელიერია, ხო? ძალიან გემრიელი იყო, დავაგემოვნეთ უკვე. კი ბატონო. ძალიან კარგი. მოკლედ, ნუ აი საოცრება. ასე რომ თუ ინტერესი გაგიჩნდათ კერძებზე, ჩამოვდნენ და დაგვიმომეთ ადგილზე, ადგილობრივი პროდუქტით. მაინც უსწრებს. და რა თქმა უნდა, ეკოლოგიური სუფთა. კი ბატონო. ხო, შემშვიდობებით. აუცილებლად დავაგემოვნეთ. ძნელია დამშვიდობება. თქვენთვის ადვილია ადგილზე ჩემი. შემოგიესწრებით, აი აფს მოვიდა. მადლობა რომ მომიზადეთ. ყველა ჩათვალე ჩვენს სურნელს ჩვენს მოყვებით.